გასაპირველებლად დიმაკა ჩიჩუა და ქვემო ქართლის გუბერნატორი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მამა პეტრე კვარაცხელია სპექტაკლს დაესწრნენ. მართლმა დიდებელმა მოძღვარმა სპექტაკლი კონსტანტინე გამსახურდიას მოთხრობების მიხედვით დადგა. ამბავი 500 ბოლნელის სასპექტაკლში სასულიერო გიმნაზიის კურს დამთავრებულებმა ითამაშეს. Ოხთა ინსცენირება ამ ნოველისა, რომლის რეჟისორიც ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შედგა დღევანდელი დღე, გარდა მეუფე ეფრემისა, გარდა ბონისის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და თანამშრომლებისა, ჩვენ ღონისძიებას ნდობა გამოუცხადა და დაესწრო ქალბატონი მაკა ჩიჩუა, საქართველოს პირველი ლედი, რომელიც ჩვენთვის არის საცხოვრებლო ფაქტი, რადგან ეს იყო ერთგვარი სტიმული, ერთგვარი მოტივაცია ჩვენი მოზარდებისათვის.